ერმა როდესაც უპატრონოდ დაიგულა ჩვენი მამული ვერაგულად შემოგვესია მას ეგონა რომ ამ კაციჭამინებზე გაბოროტებული ხალხი გამწარებული ხალხი მას წინ აღუდგებოდა შემოგვესია ვერაგულად ჟლეც ჩვენს თანამოძმეებს არნახული ბარბაროსობით არა ადამიანობით ანცვიფრებს მთელს მსოფლიოს ის მტერი დაქეზებულია კიდევ უფრო დიდი მტრის მიერ მაგრამ ორივე დამარცხდება გჯეროდეთ ორივე დამარცხდება საქართველოს ბრძოლაში უფალმა ინება განგება მინება სასწაული მოხდა და ჩამოვედი თქვენთან მინდა მიმართო ჩვენს მებრძოლებს. ზნებო, თქვენი შემართება, თქვენი თავდადება, თქვენი ვაჟკაცობა მთელ საქართველოს აოცებს, აღაბრთოვანებს, იმედს აძლევს. ამავე დროს მე როგორც საქართველოს რესპუბლიკის უმაღლესი მთავარსარდალი რომელსაც ფიცი მაქვს მიცემული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაცვისა, მოგიწოდებთ მტკიცედ დავდგეთ და დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, დავიცვათ ჩვენი ქართველი მოსახლეობა.